მამისათან დადის და სულთმისათან გიოცავთ დიდებულ დასასრულს მაცხოვრის შობის ქვეყანაზე და ასევე ახალ წლის დასაწყისს გიოცავთ ისურვით მშვიდობიან წელიწადს, ნაყოფიერ წელიწადს და წარმატებას ცხოვრებაში. ჩვენი საუბარი ეხლა როგორც ერთი თემა თქვენ იცით საღვთო ისტორია და ჩვენ განვიხილეთ ეს შემთხვევა, როდესაც აბრაამი ტირობდა გერარის ტერიტორიაზე და იქ მართველი ამ ტერიტორიაზე იყო აბიმელექი. და რადგან აბრაამს ახშობდა, რომ ეგვიპტეში როგორც წესები იყო, თუ თულქმარი შემოვიდა და სხვა ქვეყნიდან და მოეწონებოდა ეს ცოლი, ვინმეს იქ ფარაონს, მაშინ ქმარს კლავდნენ და უკვე როგორც ქვრივდნენ დაკაც, მე ცოლად მოყავდათ. ანუ ეს წესი, რომ ცოცხალ ქრის დედაკაცი არ უნდა მიიღო ცოლად. და იგივე მეორდება გერონში, რომ აბრაამი ეუბნება აბიმელექის მიერ გამოსვლას, რომ ეს ჩემი და არისო. რადგან და არის, მაშინ აბრაამი შემოცოცხლი და სარა მიყავთ აბიმელექთან, მაგრამ ხდება ისეთი სასწაული მეორდება, რომ აბიმელექს და მთელ მის გარემოცოს როგორც შეეყარათ სენი. და აბიმელექს მე დილში უნდა გამოცხადება ხდისა, რომ ეს შენ არ გეკუთვნოდა, ეს არის ცოლი ღვთის მოშიში კაცის. და როგორც ახშობ ჩვენ ვთქვით, რომ აბიმელექმა მოუწოდა აბრაამს და უთხრა, რომ ესო რა გვიყავი ჩვენო? განა რა შევწუდე ჩვენ, რომ მოვადი ჩემზე და ჩემს სამეფოზე დიდი ცოდვა. ზედათო ესენი კი არიან წარმართები, მაგრამ არც შორს არიან დედასული ამ ერთსახურებისას ღვთისაგან. ეს პროცესი მეტი პოლარიზაციის სარწმუნოებრივად, რომ კეთაყვანისმცემლობა უფრო ძლიერდება და უფრო შორდება ადამიანი უფალს. მაგრამ ჯერ კიდევ ნატამალი რწმენისა და უფალთან კავშირის აქვთ და ეს ნატამალი ღვთის მოშიშებისა თვალია მათ ახლავს ჯერ კიდევ უფალთან და მათის ღირებულია ეს გამოცხადება. მაგრამ ამბილი მე ხომ შეგწოდეთო ესეთი, რომ ეს დააწია ჩვენზე, ეს ცოდვა ჩვენზეა. როგორც კი გავიგეთ, მაშინ ვეუარეთქით ამაზე, მაგრამ ეს უფალი რა გამოცხადებულიყო, რა დღეში ვიქნებოდით. ანუ ღვთის მოშიშება ახასიათებს ჯერ კიდევ და აბრაამი პასუხობს, რომ ეს მართლაც ჩემი და არის მამის მხრიდან და დედის მხრიდან. ეს არის ის დრო, როდესაც ჯერ კიდევ ახლო ნათესავებს შორის ქორწინება იყო დაშვებული ღვთის მიერ. და სარა იყო აბრაამის ძმის შვილი, ისასული. ის ძმა გარდაიცვალა და აბრაამმა ისე მოიყვანა ცოლად. და ისე როგორც ლოტი სარას ძმა იყო და ის უმცროსი იყო ასაკი და ისიც შეიწყარა აბრაამთან. და ამიტომ ის არ თხოვდა, რომ საუბარი ეს და არის ჩემი, მაგრამ თვითონ მამის მხრიდან არის და არა დედის მხრიდან და ანუ ბალტებული იყო რამე, რომ
ის თავისი ძმის შთამომავლობა გაეგრძელებინა და ამიტომ მოიყვანა დღევანდელი ნორმებით ცოტა უცნაურად ხერს, მაგრამ საზოგადო ცნობიერება მაშინ ესე იყო მით უმეტეს, რომ აბრაამს ღვთისაგან ჰქონდა კურთხევა ცხოვრებაზე და ნება დართული ჰქონდა. და ამიტომ როცა გამოიყვანა ღმერთმა მომაჩემის სახლიდან, უთხარი მას ამ სარას ეს სამართალი ყავ ჩემთვის ყველა ადგილას სადაც მივალ ჩვენ იქ თქვი ჩემზე რომ ჩემი ძმა არისო. ანუ შეთანხმდნენ წინასწარვე, იმიტომ რომ აბრამა იცოდეს წარმართე მეფეების წესი, რომ ის სამეფოში თუ შემოვიდა და მოსაწონი იყო ეს ხალი, მეყავდა უკვე ცოლად. ახლა იქ რა ფუნქცია ექნებოდა მეფის კარზე, ეს არ საკითხია, მაგრამ უცხოში რომ კანონიად ყოფილიყო იქ, ქმარს კლავდნენ და ეს ბრძოლაში დაიღუპა და ახლა ის ქრივია და მისი ცოლად მოყვანა შეიძლება. და აბიმელექმა როდესაც გაიგო რომ ღვთის კურთხევით ცხოვრობს აბრაამი და ღვთის გამოცხადება ეს ჭეშმარიტი იყო, მან შემდეგ შეინანა თავის ქონდება და აიღო აბიმელექმა და 1000 დიდრაქმა ცხრები და ხვოები და მონები და მხევლები და მის აბრაამს და დაუბრუნა მას სარა მისი ცოლი და უთხრა აბიმელექმა აბრაამს, აჰა, ჩემი ქვეყანა შენ წინაშე, სადაც შენ მოგწონს დამკვიდრდი. ხოლო სარას უთხრა, აჰა, ვიცი, 1000 დიდრაქმა შენ ძმას, ეს იქნება შენი პირის საფასური. შენთვის და ყველასათვის, ვინც შენთან არის და ყველაფერში იყავი მართალი. აი ხედავთ, გული სიმაღლე არის ზნეობისა, ღვთისმოშიშებისა, ჯერ კიდევ ამ წარმართა შორის. სინდის ხმის კარნახით, იციან, რა არის მოსაწონი ღვთისათვის და არა. ანუ ჯერ კიდევ იმდენად არ არის დაშორებული და ეს არის ქრისტეს შობამდე მეორე 1000 წლის დასაწყისი. დღეს ჩვენი თუ უფრო დავშორდით. ეს საზოგადოება და ეს ათეიზმის მსოფლიო გავრცელების შედეგად ღვთისმოშიშება ქრება, სინის კარნახით ნაკლებად ხელმძღვანელობა ადამიანები და პირველ ადგილზე არის ორი ესეთი სანატრელი რამ სიმდიდრე და ძალაუფლება. ამიტომ ამ ორ მიდიკილებას ცოდისაკენ ეს აქტიდი უპირატესობა საზოგადოებაში. ამიტომ ძიმეთ ცოდებსაც ჩვენ ხედავთ გავრცელებას და არა მარტო ცოდვას, როგორც ცოდვის დაკანონებამდე და ცოდების დაკანონებამდე, ვისაც სოდომ გომორის ცოდვაც ითვლებოდა და აღიარებული იყო და უმსახურებას დღეს არა მარტო ეს არის დაკანონებანი, ითხოვა რომ ასეთ ადამიანებს ერთქესიანი მithom ოჯახს ან ურთიერთობას ამყარებენ და უფლება იძლევა რომ სხვა ადამიანის მიერ გაჩენის შვილის შვილთაყვანის უფლებას ითხოვენ. თუმცა თვითონ არ ეყოლება შვილთაყვანი, მაგრამ ეს შვილი ამ გარემოში უნდა გაიზარდოს. თვითონ დაცემული გონებით შეუდგნენ ამ გზას და უნდა თუ მომათაობად მათ კლავს გაყვეს. აი ეს ეპიდემია უჟილოების შეიძლება ვთქვათ ცელდება. ოღონდ ჩანს რომ აბიმელექი როგორ არა მარტო ასაჩუქრებს ყველანაირად ამით გამოხატავს თავის უნებლიე შეცდომას, უბრუნებს ეს აბრაამს, არამედ უფლებას აძლევს მის ტერიტორიაზე იღვაწოს, იცხოვროს და მომთაბარეობდეს და სარგებლობდეს იმ უფლებით, რომელსაც
ყველა ადამიანს აქვს ამ სამეფოში მეფესთან შეთანხმებით. აბრაამი რჩება გერონში. და მაგრამ მე ნათქვამი რომ ილოც აბრაამმა ღვთის მიმართ და განკურნა აბიმელექი და მის ცოლი და მისი მხევლები და ყველა საუდგა ფერდიმობის და შვილიერების უნარი. აი ეს ერთი არის სარჯელი ღვთისაგან მოწეული გამაფრთხილებელი რომ შეწყვიტოს ადამიანმა ეს არასწორი მოქმედება და ცხოვრება რომელშიც შესწომით აღმოჩნდა და გამოსვლის შემთხვევაში ხდება მისი განთავისუფლება შენისგან რომელიც შესაგონებლად მიეცა და არა დასასჯელად. შემდეგ ნათქვამი რომ უფალმა გადმოხედა სარას და როგორც თქვა გაუკეთა უფალმა სარას როგორც ელაპარაკა და უთლად იღო და უშვა სარამ აბრამს ძე სიბერისას იმ დროს როგორც ელაპარაკა მას უფალი და ჩვენ უკვე განვიხილეთ სამი მოგზაურის სახით სამი ანგელოზი სახით ორდენსამებისა და თვითუფალი სახით მოვიდა აბრაამთან მისი სტუმართმოყვარების გამო, მისი სიმართლის გამო, მისი უფლისერდგულების გამო შეისმინა და სწორედ გამოირჩია აბრაამი და სარა რომ ის კურთხეული შვილი მათი და მემკვიდრე ის გააგრძელებს იმ მოდგმას, რომელშიც მოვა მხსნელი მესია ქრისტე. უდიდესი მისია ღვთის წინაშე და კაცთა წინაშე, კაცობრიობის წინაშე ვიტყვით. და სარა ეს აღნიშნა და უწოდა აბრაამს რომ ჩანს აბრაამთან მოშორებით იყო ამ დროს და უწოდა აბრაამს და სახელი აბრაამმა თავის შვილს ძეს უწოდა ისააკი. ისააკი სიცილს ისდავს. და აი ხედავთ რომ აქაც აბრაამი სახელს არქმევს არა თავისი არჩევანით, არამედ იმ მოვლენების გათვალისწინებით, რომელსაც თან ახლდა მშობას ისააკის, ამ კურთხეული შვილის მოვლენებას, რომ ორნაირი არის სიცილი. არის, როდესაც ღმერთმა სანამ გეშვათ აბრაამს აუთხა, რომ ნამდვილად ეყოლებ მას შვილი სარასგან და აბრაამს გაეცინა, მაგრამ არა ეჭვი, არამედ აუხარდა, ხან უფალებს იქნება ეს და სიხარული სიცილი არის, ღიმილი და სარა გაეცინა, რომ დაეჯებულმა თავის გარავში გაიგონა მაშინ უფლის სიტყვა, რომ მას ეყოლება შვილი და იფიქრა, რომ დროსეო, რომ ჩემი ქმარის დაბერდა და მეც უკვე დაბერებული ვარ და ეს შეუძლებელი არის და მწარედ გაეცინა ამაზე. და აი ახლა ეს გახსენება არის, რომ არის სიხარული ღვთის აღთქმის აღსრულების და არის ადამიანური უნდობლობა თუ მორწმუნეობა ღვთის განგების მიმართ მოციმ მორწმუნეობის გამო. და აი ისააკი სწორედ არის მატარებელი ამ ორი სიცილის. და დასით აბრაამმა ისააკი მერვე დღეს
როგორც უბრძანა მას ღმერთმა და ხოლო აბრაამ იყო 100 წლისა, როცა ეყოლა მას ისააკი, თავის ძე. და სარამ თქვა, რომ გასაცინი რამ გამიკეთა მე უფალმა, რადგან ვინც გაიგებს, გაიხარებს ჩემთან ერთად. აი უკვე მესამე კატეგორია სიცილის, დასაცინი, მაგრამ რომელი გასაცინი, გაუხარდებათ, რომ აი სასწაულია, ისაც შეუძლებელი ყასათვის, ღვთის მიერ მოხდა შესაძლებელი. და ეს განსაკუთრებული ნიშანია ღვთისგან, რომ როდესაც ამოიწურა ყველა შესაძლებელი ადამიანური, მაშინ ასრულდა ის, რაც უფალმა ინება და განჭვიდა წინასწარ და რითაც ანუგეშებდა აბრაამს და სარას აღასრულა კიდეც. მაგრამ ჩვენ იცით, რომ ეს ასე შეძენილი შვილი უფრო უძირფასესი ხდება ადამიანისთვის, იმ ცოლქმრისათვის. და ჩნდება ახალი ეს პრობლემა. და გაიზარდა ყრმა და მოაშორეს ძუძუს და გამართა აბრაამმა დიდი ხინი. თუმცა დღესაც მოაშორეს ძუძუს ისააკი, მისი ძე. ეს დღეს ეს პროცესი ძუძგან მოშორების აღარ წარმოადგენს რაიმე მნიშვნელოვანი პირიქით ცეცილვარჩილი მალე მოიშორდა ხელოვნებას გადაიყვან ბავშვი, დედა გაუშვეს რძე, მალე და ჩვეულებრივ იცხოვროს. ანუ კომფორტული ცხოვრების გამოხდება და არა ღვთისგან მოცემული ნიჭის და უნარის აღსრულების და ტვირთვის. ეს ვადა 3 წლამდე გრძელდებოდა, რომ ბავშვს ბუნებრივად დედის რძე სჭირდებოდა ზრდიდა. დღეს უკვე იციან, რომ აი ასე მერის მიღებული რძეს ანტისეპტიკის თვისებები, ანუ დაცულია ბავშვი, რომ საზრდოთი, რომელსაც იღებულობს გარედან, არა დედისგან, იქ შეიძლება ავტობომში შემთხვევით დავადეს და ეს ბუნებრივი საზრდო მნიშვნელოვანია მისთვის. თანდათანობით მეცნიერება მიდის იმ დასკვნამდე, რომ ადრევად მოშორება ბავშვის დედის ძუძუსგან ბავშვის არის საზიანო. და თვითონ დედაკაცსაც არ უკეთებს კარგ საქმეს, იმიტომ რომ ის არღებს იმ ფიზიოლოგიურ ციკლს, რომელიც ბუნებრივად ორგანიზმში ვითარდება და ხელოვნურად ხდება ამის შეწყვეტა. ესეც დამატებით ზიანია, რომ ირღვევა ის ორგანული ფიზიოლოგიური პროცესი. და ამის შემდეგ სარამ შეამჩნია, რომ დაინახა სარამ ეგვიპტელი აგარის ძე, ანუ ისმაელი, რომელიც ეყოლა აბრაამს, ლაღობდა ისააკთან, მის ძესთან. გაშიშოს ლაღობდა. ისმაილი უკვე გადაცდა 13-14 წლის ასაკს. და დედასთან მოშორებული ისააკი 3 წლის. მაგრამ მას შეუძლია სიარული, მეტყველება, გაგონება მის მიერ ნათქვამის სიტყვის და შესრულება და ეს ისმაილი როგორც უფროსი მასად იგდებს ხოლმე ისააკს. უცით უფროსმა ძემო პატერებს ხოლმე და უტყუებენ, რაც მოატყუებენ, სასწრაფებენ, დაუბრუნებენ, ეთამაშებიან. მაგრამ ამ თამაშები უფროსი უმცროსობის წესით. უფროსი არის ასაკით.
არა კურთხევით. და ეს ურთიერთობა უკვე ეწინააღმდეგება ღვთის განგებას, რომ კურთხეული შვილი არის მემკვიდრე ღვთის კურთხევის აბრაამს მიეცა და მისი დამცირება არის ამ კურთხევში შეურაცხყოფა. ამიტომ სარა ხედავს, რომ პატარობიდანვე ეს კურთხევით მშობელი ისააკი არ უნდა მიეჩიოს თვითნებურ გაცემულანებებს და არ უნდა იყოს ერთად მსახური ვიღაცის ამ ქვეყანაზე. ის დამოუკიდებელი თავიდანვე და ბატონ პატრონი და თავის ქმედებების თვითონ უნდა იყოს. და სხვისათვიოთ კარნახით არ უნდა ექცეოდეს. მით უმეტეს ვინც კურთხევის ქვეშ არ არის. ვისაც არ აქვს სულიერი რაიმე პრიორიტეტი, რომ მას ასწავლოს და დაარიგოს და აღზარდოს. ამიტომ სარა ეუბნება აბრაამს, რომ გააგდე ხევალი და მისი ძე აქედან. ეს აღთქმის შვილი არ შეიძლება ასე მარჯანსა გარემოში აღიზარდოს. და უთხრა აბრაამს, გააგდე ეგ ხევალი და მისი ძე. რათა არა დაამკვიდეს ხევლის ძე ჩემს ძესთან ისააკთან. და სასტიკ ეჩვენა ძლიერ ეს სიტყვა აბრაამს თავის ძის შესახებ. დავთ აი აბრაამის ორივე შვილია, ისმაილიც და ისააკიც. მან იცის, რომ ისააკი აღთქმით შეძენილი შვილი, მაგრამ ისიც ხო ნებადართული იყო. მან ხო სარასგან მიიღო ნებართვა, რომ ყოლოდა შვილი და უფალს არ უთქვამს უარი მისთვის ამაზე. ამიტომ აბრაამი შეწუხებულია, მაგრამ უფალი ეცხადება და ეუბნება მას. უთხრა ღმერთმა აბრაამს, სასტიკი იქნება ეს სიტყვა შენთვის, ღრმისა და მხევლის შესახებ. ყველაფერი, რასაც გეტყვის, შენ სარა ისმინე მისი ხმისა, რადგან ისააკით გეწოდება შენ მოდგმა. ხო, ანუ აქ მათ შორის გასაყოფი არაფერი არ უნდა იყოს. ის სული მემკვიდრეა შენი. ეს არის შენი მოდგმა. და ეს გვერდით ხაზი, რომელიც ალკე განვითარდება და უფალი უბნოს ანუგეშოთ. ხოლო ხევლის ძეს დიდ ხალხად ვაქცევ მას, რადგან შენი თესლიაო. ანუგეშოთ ადლევს, რომ თვითონ უფალი მიხედავს ამათ და შენ გევალება ისააკის აღთქმის შვილის დაცვა. რომ მისგან მოვა მხსნელი ქვეყანაზე, მის მოდგმაში მოვა. ეს არის შენი მისია. ხოლო ის ამ ქვეყნიური წესით გამრავლდება, გაძლიერდება და უფალი დაიცავს მათ. რადგან შენი თესლიაო, შენი შვილია და ის მემკვიდრეობა. აი აქ ადგა აბრაამი განთიადისას და აიღო პურები და წყლის თხიერი და მისცა აგარს და შეუშვა მხარზე ღრმა და გაუშვა იგი. და წავიდა და დაიბნა უდაბნოში ფიცის ჯასთან. ну შესვა მხარზე ხა უკვე 13-15 წლის ბიჭის სახეს ვარ, მაგრამ ისინს რომ დედას მიაბარა და დედას უნდა ეტვირთა მისი შემდგომი აღზრდა და ფეხზე დადგომა ქვეყანაზე. ანუ ეს პასუხისმგებლობა აბრაამმა მოიხსნა და გადააბარა მთლიანად აგარს, რადგან უფალმა შეუგზავნა მას. თუმცა მისთვის ესეც ტკივნეული იყო, მაგრამ უფლის სიტყვა უფრო მნიშვნელოვანია. და მას
სიღრმე აქვს და სიბრძნე ამ სიტყვას ატყუში და მომავალში და კაცობრიობის მიმართებაში ესე უნდა იყოს. Ამიტომ ა ブラ ამი მისცემს საზრდოს, მისცემს რას და უდაბნოში აგზავნი, უდაბნო უნდა გაიაროს სადაც. და რა მიმართულებით წავა, სად დაფუძდება. ესეც ღვთისგანგების საქმეა. ხო. აი ასე ხდება მორწმუნე ადამიანის მიერ თავის ნების და სურვილის მიუხედავად წინ ღვთის კურთხევა და ღვთისგანგების დაყენება და ღვთისადმი მორჩილება. და ეს მორჩილება ღვთისადმი უფრო მეტად მოიტანს ნაყოფს, ვიდრე თვითნებური ქმედება ადამიანისა. შემდგომში იქ როგორ დაიმართა აგარის და ისმაელის ცხოვრება ჩვენ შემდეგ საუბარში ვისაუბრებთ და ასევე ა ブラ ამის და ისააკის მომავალ ურთიერთობაზეც. რომელშიც ასევე უდიდესი ღვთის აღთქმა და კურთხევა გამოიხატა. დაგემშვიდობეთ, ღმერთთან დაგვრჩოთ.